მესმის რომ თქვენ გამოძრავებთ სიზრი, გამოძრავებთ აგრესია ქვეყნის პრეზიდენტის მიმართ, ეს ახაც გამოთქმულ განცხადებებში დაფიქსირდა. მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი თქვენი მიზანი არის მხოლოდ და მხოლოდ ქალბატონი წულუკიანის და ხობის რევანშისტული ვნებების დაკმაყოფილება, ეს მიგვიყვანს იქამდე, რომ საქართველო იქნება დადანაშაულებული როგორც სახელმწიფო ომის დაწყებაში. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ექნება ვალდებულება აღიაროს აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებლობა. შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ პრემიერ-მინისტრმა ევრონიუსთან მიცემულ ინტერვიუში განაცხადა და დაადასტურა, რომ დიახის ამისთვის ემზადება. ის ემზადება იმისთვის, რომ კოსოვოს მაგალითი, რომელიც არის საპირისპირო მაგალითი საქართველოსთან შედარებით, საპირისპირო არის იმიტომ, რომ კოსოვოში კოსოვოს მოსახლეობა იყო მსხვერპლი აგრესიისა. ზუსტად ეს მაგალითი გამოიყენოს და დაადასტუროს, რომ ჯერ საქართველომ განახორციელა აგრესია 2008 წლის ომის დროს და შემდგომში სწორედ აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო ხელისუფლებას, მარიონეტურ რეჟიმებს აქვთ დამოუკიდებლობის უფლება. სწორედ ამას ემსახურება დღეს ოკუპაციის კანონის განხილვაც, ამიტომ გთხოვთ ყურადღება გამახვილოთ იმ სავალალო შედეგზე, რომელიც დღეს თქვენს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას შეიძლება მოხდეს.